მოგესალმებით მეგობრებო, Anonymous Facts კვლავ თქვენთან არის. დღეს მინდა გიამბოთ უჩვეულო ფაქტების შესახებ. თუ ტელევიზორს დღეში 2 საათზე მეტ ხანს უყურებთ, თქვენი სიცოცხლის ხანგრძლივობა ერთი წლითა და ოთხი თვით შემცირდება, 6 საათის შემთხვევაში კი ხუთი წლით. საშუალო სტატისტიკურ საოფისე მაგიდაზე 400-ჯერ მეტი ბაქტერიაა ვიდრე საპირფარე შუქში. არაქისის კარაქი ხოჭოების 150-მდე ფრაგმენტსა და 5-მდე თაგვის ბეწვებს შეიცავს. ანთებული სანთლები ყოველწლიურად 15,000-მდე ხანძრის გაჩენის მიზეზი ხდება. თუ საკმაოდ ძლიერად დააცემინებთ, ნეკნი შეიძლება გაიტეხოთ, ხოლო თუ ცემინების ძლიერად ჩახშობას შეეცდებით, მაშინ თავის ან კისრის სისხლძარღვების დაზიანება დაგემუქრებათ. შარვლის ელვა-შესაკრავი იგივე ზმეიკა მამაკაცის სასქესო ორგანოს ემტერება, წელიწადში 1700-მდე ასეთი დაზიანება ხდება. თითზე გაკეთებული ბეჭდის ქვეშ არსებული მიკრობების რაოდენობა 730 მილიონამდე აღწევს. არც საწოლია ისეთი უწყინარი, როგორიც გვგონია. შეერთებულ შტატებში საწოლიდან გადმოვარდნით 600-მდე ადამიანი იღუპება წელიწადში. რუსეთში ყინულის ლოლოების ვარდნით წელიწადში დაახლოებით 100 ადამიანი იღუპება. აბაზანაში ყოველწლიურად 340-მდე ადამიანი კვდება. მესიჯის წერისას ყოველწლიურად მარტო ამერიკაში 6000-მდე მძღოლი იღუპება. ამერიკის ქვეყნის 12,000-მდე მოქალაქე კიბიდან ჩამოვარდნით იღუპება. მეგობრებო, დღეისთვის კი სულ ეს იყო. მადლობელი დაგრჩებით თუ გამოიწერთ არხს და გააზიარებთ ვიდეოს. მომავალ შეხვედრამდე.